გარემოს დაცვის სამინისტრო შავი ზღვის სანაპიროზე მყოფ დამსვენებლებს და ადგილობრივებს მოუწოდებს დილის 11 საათიდან საღამოს 16 საათამდე მზეზე ყოფნისას მაქსიმალურად მოერიდონ უწყებაში შავი ზღვის სანაპიროზე დაფიქსირებულ ულტრაიისფერი სხივების ინდექსის მაღალ მაჩვენებელზე საუბრობენ. მათ რომ განმარტებით გასულ საუკუნეში ადამიანის მიერ შექმნილმა ნივთიერებებმა მნიშვნელოვანი ზიანი მიაყენა დედამიწის ოზონის შრეს, რომელიც მზის მავნე ულტრაიისფერი გამოსხივებისაგან გვიცავს. მავნე გამოსხივების შედეგად მიღებული დამწვრობა მკვეთრად ზრდის კანის სიმსივნით, თვალის კატარაქტით დაავადების ალბათობას. ულტრაიისფერი გამოსხივება ასევე მნიშვნელოვნად ასუსტებს ადამიანის იმუნურ სისტემას. ულტრაიისფერი გამოსხივება იწვევს, როგორც ვთქვათ, დამწვერვის შედეგად გამოწვევს შემდეგ მელანომას და კანის სიმსივნეებს, ასევე ზოგადად იმუნურ სისტემას აქოიკებს ადამიანის და ცხოველებისაც მათ შორის და სხვა უარყოფითი მოვლენებიც ახლავს, როგორც არის ფიტოპლანქტონის ზრდის შეფერხება და მოსალიანობის შემცირება, ესე ვთქვათ, და ქვირითის დაზიანებაც. ანუ მთავარია მოსახლეობას მიუწვდომთ ინფორმაცია, რომ შუა დღეზე არ არის სასიამოვნო მზეზე ყოფნა და სასარგებლო, მაქსიმალურად მოერიდეთ, თავი დაიცვათ შესაბამისი საშუალებებით, რაც.